მოგესალმებით მეგობრებო. დღეს 4 შაბათია და ტრადიციულად ახალგაზრდა დედა ბაღშია. დღეს ჩვენი მასპინძელი არის საბავშვო ბაღი მომავალი, რომელიც მდებარეობს გლდანში, მე-6 მიკრო-რაიონში, კონსტანტინე ლესელიძის 11 ნომერში. ჩვენ ახლა შეგვიძლია შევიდეთ, დავათვალიეროთ და გავეცნოთ ბაღის პირობებს. წავედით. Thank you.
ვისაც გამოიჩინეთ და განედგეთ, რომ გაიცნოთ იმ სამზღვაო დაწესებულებებს, რომელიც საქართველოში არსებობს და უნდა იყოს ნამდვილად მოწოდების სიმაღლეზე და ჩვენ მოხარულობთ თქვენი სტუმრობის, მეორედ მინდა მოგახსენოთ, რომ ამ დაწესებულებაში ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ იყოს დასწავლა ადა დასწავლა და მითან ვითარება თითოეული აღსაზრდელის ესიგება 1 წლიდან 6 წლამდე. მე როგორც მეთოდისტი და გამოცდილების მქონე ძალიან ისეთ ნაბიჯ-ნაბიჯ თანმიმდევრულად ვაკონტროლებ, ამ ხერხს სიტყვას გამოვიყენებ, მაგრამ თანმიმდევრულად და დამხმარე წარმომადგენელი, რომ ყველა პროცესი სწორად წარიმართოს, რომ ბავშვი ის ხუთივე სფერო განვითარდეს, ვისი სწორი აღზრდისთვისაც არის მნიშვნელოვანი. აქ გათვალისწინებულია შეიძლება ძალიან პატარა დეტალი იყოს, მაგრამ ყველა ნივთი, ყველა სათამაშო, ყველა სივრცე, რომელიც ასაკობრივად არის მიზანშეწონილი, აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ პანდემიიდან გამომდინარე ყველა ჯგუფს თავისი სველი წერტილი აქვს და არ ეხება არც ერთი ჯგუფი, არც ერთსაც. ასევე არც ერთი სათამაშო არ არის ხელში მისაწვდომი სხვა ჯგუფისთვის, რომ არ მოხდეს არევა და აქედან გამომდინარე არც ასაკობრივად არ იყოს გათვალისწინებელი. მინდა აღნიშნო ეზოს სივრცე, სადაც ნებისმიერი პერიოდში ჯგუფებს უწევს განმავითარებელი პროცესი წარმართოთ მასწავლებლებმა ეზოს და ჰაერზე, არა მხოლოდ ჩაკეტილ სივრცეში. გვაქვს სასადილო ოთახი, რომელიც თქვენ ნახეთ, რომელიც არის იზოლირებული და ეს კაცად არის დადგენილი მხოლოდ სტანდარტის მიხედვით, რომ ნებისმიერი სურნები, რომელიც დღესდღეობით სამზარეულოში ტრიალებს, არ იყოს ბავშვისთვის გამაღიზიანებელი, როცა ჩვენ აქტიურ ფაზაში ვიმყოფებით სამეცნიერო პროცესში და განმავითარებელში. ყველა სამაგიდო სამუშაო არის ასაგზემოდგებული და ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებ, როგორც მეთოდისტი, რომ იყოს დაცული განვითარება და არა მხოლოდ გაზეპირება და დასწავლა, რომელიც მეწმუნეთ თითოეული აღსაზრდელის ძალიან დიდ შედეგს დებს უკვე სასკოლო ასაკში. ასე რომ მადლობას მოგახსენებ, თუ შეძლებთ ამ ყველაფრის მიწოდებას მშობლებამდე, რომ სწორი დამოკიდებულებაც გვაქვს ყველა სამზღვაო დაწესებულებაში, სადაც არის მოწოდების სიმაღლე და ყველა სტანდარტი დაცული. საფრთხეების წესებთან ერთად, რაც აქვს ამ დაწესებულებას, რომელიც იცავს ნებისმიერ აღსაზრდელს და მათ შორის ნებისმიერ თანამშრომელს, არის ასევე განვითარების ძალიან ბევრი სფერო ჩვენთან. ეს ერთ-ერთი შეიძლება უხეშად ჩანდეს, მაგრამ არის ტელევიზორი, რომელიც არის ერთ-ერთ ძირითად ჯგუფში გაკული და ამას მხოლოდ აქ დატვირთვა განმავითარებელი, სადაც ჩვენ აქტიურად ჩართული ვართ პროექტების დამუშავების პროცესში. ნებისმიერი ასაკობრივი თემა, თუნდაც შინაური ცხოველებიდან, გარეული ცხოველებიდან, ტრანსპორტი, პროფესია, ბუნება, გარემოს დაცვა, ხელების დაბანა, ექიმი, რომ საშიში არ იყოს ბავშვისთვის, თუნდაც ექიმი ეს პროფესია და ეს მშობელს კომფორტულ ზონაში მიყავდეს საჭიროების შემთხვევაში, პოლიკლინიკაში ბავშვი, ეს ყველაფერი ხდება გაფიცნობიერებამ საათობრივად საგაკვეთილო პროცესში და შემდეგ გათამაშების პროცესში. სწავლებებთან ერთად ჯერებას უყურებთ, როგორ ხდება თამაში და მხოლოდ მას შემდეგ თამაშობ მასთან ერთად, რომ იყოს ძალიან განმავითარებელი და უმტკივნებული პროცესი ბავშვებისთვის. მოგესალმებით, ჩვენ დღეს ვიმყოფებით საბავშვო პარკ მომავალში. მადლობას მოგახსენებთ მოგზაურობისთვის, ჩვენთან სტუმრობისთვის. ჩვენი დაწესებულება ემსახურება ბავშვებს 1 წლიდან 6 წლამდე. დილის 9:30-დან საღამო 7 საათამდე. შაბათი და პარასკევის ჩათვლით. დღეში 4 ჯერად იკვება. საბავშვო ბაღში გათვალისწინებულია ყველა ის სტანდარტი, რაც არის ქვეყანაში დანერგილი COVID-დან, ინფექციასთან, პანდემიასთან მიმართებაში, ასევე სხვა ნებისმიერი სტანდარტი, რაც უნდა იყოს გათვალისწინებული მსგავსი ტიპის დაწესებულებაში. ყოველთვიური საფასური გახლავთ 400 ლარი. ჩვენს ბაღში დასარეგისტრირებულად უნდა მოგზანდეთ და წარადგინოთ ყველა ის დოკუმენტაცია, რაც არის საჭირო ბავშვის დასარეგისტრირებულად. ეს საფუთების წარდგენის შემდეგ ბავშვებს ჩვენ თვითონ დავარეგისტრირებთ, დაიდება ხელშეკრულება და შეუდგებით ჩვეულ რეჟიმში საავტორო პროცესს. 2021-22 წლის სასწავლო პროცესი დაიწყება სექტემბრის 1-ი ორშაბათიდან, ანუ 6 სექტემბრს.